მოგესალმებით. და ჩვენ უნდა დავიწყოთ საუბარი ამ საკითხებზე ჰეშტეგ საერთი ეთერი დაუთმია ამ თემისთვის და ბუნებრივია ძალიან ბევრი საკითხი და მიმართულება არსებობს, რომელსაც ადეკვატური პასუხი სჭირდება, როგორც საზოგადოებიდან, ასევე სახელმწიფოს მხრიდან. პირველ რიგში დავიწყებთ კითხვას, ზოგადი კითხვაებს შეიძლება ითქვას, რატომ კლავენ საქართველოში ქალებს, რითი არის ეს დამოკიდებულებები განპირობებული მათ მიმართ და რატომ ხდები თითოეული ჩვენგანი აგრესიის ესეთი უკიდურესი ფორმის გამოვლენების, მოკლედ ესე ვთქვათ, არეალში. მოგახსენებთ, ამას ბუნებრივია ძალიან ბევრი მიზეზი შეიძლება ქონდეს და აქვს, თუმცა ალბათ მთავარი მიზეზი, რის გამოც ფემიციდი ხდება ჩვენს ქვეყანაში, ეს არის გენდერული ნიშნით მოტივირებული. ქალებს კლავენ იმიტომ, რომ არიან ქალები. ქალებს კლავენ იმიტომ, რომ მათ არ განიხილავენ თანასწორად და მიაჩნიათ, რომ კი ბატონო, ანუ მათ აქვთ ქალების მოკვლის უფლება, იმიტომ, რომ მათ აქვთ უფლებები. მთავარი მიზეზი, რატომაც დღეს ჩვენ აი ეს მზარდი სტატისტიკა გვაქვს ფემიციდის, ბუნებრივია არის ეს. როდესაც საუბრობთ ამ თემაზე, ძალიან მნიშვნელოვანია შემდგომში რა გამოხმაურებები მოყვება კონკრეტულად ფაქტს და როგორია საზოგადოების რეაქცია, აი ეს ერთგვარად გამოხმაურებები და რეაქციებიც რო შევაფასოთ. ნინო, ვის მხარეს დგება საზოგადოება უფრო ხშირად? გამოხმაურებები, როგორც წესი, არის ხოლმე ძალიან ერთჯერად. რას ნიშნავს ეს? საზოგადოება აღშფოთდება, ძალიან იშვიათად შესაძლებელია მსხვერპლის ამ შემთხვევაში მოკლული ქალის მხარე დაიჭიროს. თუმცა ამის შემდეგ უკვე ეს თითქოს აღარ არის მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის, საზოგადოებას ავიწყდება ეს ფაქტები. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ გქონდეს როგორც საზოგადოებას, როგორც სახელმწიფოს, მე გულისხმობ პოლიტიკის დონეზე, მდგრადი მიდგომა. რას ნიშნავს ეს, რომ ჩვენ მუდმივად უნდა გვახსოვდეს, რომ ფემიციდი ჩვენს ქვეყანაში არის მზარდი პრობლემა და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ყველა ერთობლივად, კომპლექსურად ვიმუშაოთ იმაზე, რომ გავაცნობიეროთ, რომ ქალებს ჩვენს ქვეყანაში შესაძლებელია ემუქრებოდეთ სიკვდილი იმის გამო, რომ არიან ქალები. ნინო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის მედია, როგორ აშუქებს მედია ამ ყველაფერს. ჩვენ ვხედავთ მეპირად არაერთი სიუჟეტი მახსნევა, სადაც ხედავთ მეზობლებს, ახლობლებს, რომლებიც სხვადასხვანაირად საუბრობენ ამ საკითხზე. მე გამიგონია კომენტარები, რომ მეუღლემ ამ მდგომარეობამდე მიიყვანა, დაიმსახურა, ღირსი იყო, ძალიან ისეთი შეფასებები, რაც მოკლედ თავზარდაცემია თითოეული ჩვენგანისთვის. საინტერესოა ასეთი ტიპის გულგრილობას და ასეთ ზედაპირულ დამოკიდებულებას საზოგადოებაში რა აჩენს, საიდან ჩდება ეს აზრები? სხვა არა, ეს თავისთავადი ბუნებრივია, რაღაც იწვევს ამ ყველაფერს და რა არის ამის? ბუნებრივია და მოგახსენებთ, რომ მე პირადად მჯერა ამისა, რომ ამ ყველაფერს მიზეზი არის კულტურა და ასევე ის რწმენა, რა რწმენითაც ჩვენ ვზრდით თაობებს და რისაც ჩვენ გვჯერა. რას ნიშნავს ეს? წეღან ვახსენე ხო, მამაკაც მიაჩნია, რომ ქალზე მეტი უფლება აქვს და აქ შემოდის დიდი უთანასწორობა, ხო? შესაძლებელია კაცმა რაღაც დააშალოს, თუმცა საზოგადოება მას ამას პატიობს, ამას არაბრალის, იმიტომ რომ ის არის კაცი. ჩვენ ესე ვზრდით სამწუხაროდ თაობებს და ჩვენ ანუ ესეთ პრაქტიკას ვაჩვენებთ თაობებს, ხო? რომ თუ მამაკაცი დააშალებს, არა უშავს, იმიტომ რომ ის არის მამაკაცი და მას შეიძლება ეს ესე რომ ვთქვათ შერჩეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პირველ რიგში ალბათ ცნობიერი შეიცვალოს, კულტურა შეიცვალოს და ჩვენ გავითავისოთ, რომ თანასწორობა შემოდის აქ აუცილებლად, ქალი არის მამაკაცის თანასწორი და პირიქით, ხო? ამ შემთხვევაში ალბათ მამაკაცები დაიჯერებენ იმას, რომ მათ არანაირი უფლება არ აქვთ არავისზე, მათ შორის არც ქალზე, და უნდა განიხილონ ის პირველ რიგში როგორც თანასწორი და არა როგორც მისი საკუთრება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ცნობიერის კუთხით ვიმუშაოთ და ასევე სოლიდარობა ძალიან მნიშვნელოვანია. საზოგადოება არ არის სოლიდარული. საზოგადოებას არ დაუკარგავს ეს სოლიდარობა, არც ქონია, მე ესე მგონია. იმიტომ რომ წეღან ვახსენეთ, ერთჯერადია რეაქცია. ისიც თუ არის საერთოდ რეაქცია, ადეკვატური რეაქცია. ნინო, ზუსტად რეაქციასთან დაკავშირებით მაინტერესებს, ჩვენ მიმოვიხილეთ, ასე ვთქვათ, კულტურა, აღზრდის მოდელები, კონკრეტულად სოლიდარობის მნიშვნელობა, რაც შეეხება მკვლელობის სოციალურ ასპექტებს. როდესაც მსგავსი ახალი ამბავი გვესმის სხვადასხვა მედია საშუალებით, თუ ვიგებთ ჩვენი ქალაქიდან, სოფლიდან და ასე შემდეგ, რამდენად არის მსგავსი შემთხვევების დროს ასეთი დანაშაული მხარდაჭერილი, ასე ვთქვათ, გარშემო ყოფდა
მხრიდან და ეს როგორ აისახება ამ შემთხვევებში? თქვენ თუ მეკითხებით, ამ შემთხვევაში საზოგადოების მხარეს ირჩევს. ძალიან ხშირ შემთხვევაში ბუნებრივია მოძალადის მხარეს ირჩევს ხოლმე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მოძალადე მხარე არის ხოლმე კაცი და საზოგადოება ყოველთვის ცდილობს გაამართლოს კაცის საქციელი. ამას რატომ აკეთებს? წეღამ თქვით, იმიტომ რომ არასწორი კულტურით ვართ, ხო? გაზრდილები, აღზრდილები და არასწორ მაგალითებს ვხედავთ. რატომღაც მიგვაჩნია, რომ მას უფლება ჰქონდა, რომ ქალზე ეძალა და სინამდვილეში ეს ხომ ეს შეუძლებელია იყოს, ხო? სწორი. და კიდევ არის ალბათ მეორე ამბავი, რატომ მივდივართ ხოლმე, რატომ ხდება, რომ ჩვენ ბევრი ფემიციდის შემთხვევა გვაქვს? ალბათ იმიტომ, რომ ჩვენ შესაბამის რეაგირებას ვახდენთ. არის სიგნალები, ბუნებრივია ჩვენ უნდა ჩავერიოთ, საზოგადოება, მეზობლები, მეგობრები და უნდა ჩაერიოს ბუნებრივია სახელმწიფო თავისი მზრუნველი სისტემით, ხო, თავისი მოქნილი სისტემით. ჩვენ დღეს არაფერი არ გაგვაჩნია რეალურად და სწორედ ამიტომ არის, რომ შემთხვევა ემატება ჩვენს ქვეყანაში. დიახ, ნინო, აი წლების წინ, როდესაც გენდერული თანასწორობის თუ უთანასწორობის შესახებ დაიწყო ძალიან ფართო და ვრცელი დისკუსიები, ხშირად ამბობდნენ, რომ გავსი თემა ჩვენს ქვეყანას არ ჭირდება, არ არის პრიორიტეტული, იმიტომ რომ არ არსებობს როგორც ასეთი გენდერული უთანასწორობა და ეს ყველაფერი არის თავსმოხვეული და გამოგონილი თემები. რამდენად გვაქვს დღეს ისევ და ისევ აღიარებასთან თუ არ აღიარებასთან პრობლემა? რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გავისიგრძეგანეთ და მივიღეთ რეალობა, რომ იქნებ დგას რეალურად გენდერული უთანასწორობის პრობლემა, იქნებ რეალურად არის ქალთა მიმართ ძალადობა ძალიან სერიოზული პრობლემა და მნიშვნელოვანია სხვადასხვა დონეზე მივუდგეთ, მიმოვიხილოთ და დავიწყოთ სისტემის გაჯანსაღება. რამდენიმე დღის უკან სურამში ძალიან მძიმე ამბავი მოხდა, ახალგაზრდა ქალი მოკლა ქმარმა და მე ვფიქრობ, რომ ესეც იყო ფემიციდის ნიადაგზე ძირითად შემთხვევაში განპირობებული და ეხლა რომ უახლოეს წარსულს დაუბრუნდეთ, ძალიან ბევრი ესეთ შემთხვევა გაგვახსენდება ჩვენ. ანუ შეკითხვაზე პასუხი ჩვენ დღეს რეალურად გავისიგრძეგანეთ თუ არა ის, რომ გენდერული თანასწორობის პრობლემა გვაქვს? მე გეტყვით, რომ არა, იმიტომ რომ ყოველდღიურად ჩვენ ვიგებთ მსგავს შემთხვევებს. საზოგადოებამ ეს არ აღიარა, ერთი არ დაინახა პრობლემად, რომ ჩვენ გენდერული თანასწორობის პრობლემა გვაქვს და მეორე ბუნებრივია ვერ აღიარა ეს პრობლემა, ან არ აღიარა ეს პრობლემა და ბუნებრივია ჩვენ ჯერ უნდა შევაფასოთ პრობლემა, რომ შემდეგ ანუ ამ პრობლემაზე ვიმუშაოთ, ხო? ნინო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი მე პირადად ასე მგონია ისიც, რომ ჩვენ ვსაუბრობთ ოჯახებზე, ვსაუბრობთ საზოგადოებაზე, თუმცა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გოლი არის განათლება, ხო? განათლების მიმართულებით სკოლაც არის სივრცე, სადაც ამ სულ საკითხზე გაცლებით მეტი ყურადღება და რა უნდა ეთმობოდეს, სანამ ჩვენ ვისაუბრეთ, ადამიანი ყალიბდება, გადის პროცესს და სანამ საზოგადოებაში როგორც შევა სულფასოვანი წევრი, სრულწლოვანი მოქალაქე, ამ შემთხვევაში მას უნდა ქონდეს რაღაც ტიპის ცოდნები. თუ შემთხვევაში საზოგადოებისგან ნეგატიური და უარყოფითი დამოკიდებულებას იღებს, სკოლაც, უნივერსიტეტიც უნდა იყოს ადგილი, სადაც როგორც მარიამ ახსენა, ფართო დისკუსიები უნდა მიმდინარეობდეს თანასწორობაზე და რაც თავარია გენდერული როლების გადანაწილებაზე. აი ამ მიმართულებით თქვენ განათლების მნიშვნელობას როგორ ხედავთ და რამდენად პასუხობს ზოგადად ჩვენი განათლების სისტემა აი ამ საჭიროებას? იცით, თუ მაგალითად მეზობელს ან თემს არ შეუძლია მოზარდს ან ჩვეულებრივ მოქალაქეს აჩვენოს სწორი პრაქტიკა და მაგალითი, ამ შემთხვევაში გეთახმებით, მაშინ დისკუსია უნდა გადავიდეს აკადემიურ სივრცეებში, მაგალითად სკოლაში უნდა ვასწავლოთ ჩვენ ბავშვებს, რას ნიშნავს რეალური თანასწორობა, რას ნიშნავს რეალური უფლებების ქონა. მე რა ინფორმაციაც მაქვს, დღეს სკოლაში მსგავსი საკითხების სწავლება კომპლექსურად არ მიმდინარეობს. შესაძლებელია სამოქალაქო განათლების საგანი მოიცავდეს ამას, ოღონდ ესეც არის ფრაგმენტული და არა კომპლექსური. გეთანხმები ძალიან მნიშვნელოვანია ყველა სივრცეში, სადაც ჩვენ შესაძლებელია ადამიანებს უფლებების შესახებ ვესაუბროთ, განსაკუთრებით ქალებს, იმიტომ რომ დღეს ამის საჭიროება გვაქვს. რა თქმა უნდა გამოვიყენოთ ყველა სივრცე. დიდი მადლობა ნინო ხაჩიძე, დემოკრატიის ინსტიტუტის პროექტის მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი. ნინოსთან ერთად მიმოვიხილავდით ქალთა მიმართ ძალადობისა და ფემიციდის სოციალურ და კულტურულ ასპექტებს.